მოგესალმებით ყველას, ერთად მოვამზადოთ დღეს ასეთი უგემრიელესი ბურგერები, ასევე მოვამზადოთ ბურგერის პური, რომელიც გამოიყურება ასე არის ურბილესი, უნაზესი და მზადდება ძალიან ადვილად. მოვამზადოთ ასევე სპეციალური ბურგერის соуსი და ავაწყოთ ბურგერები. პირველ რიგში მოვამზადოთ ბურგერის ფუნთუშები, ამისათვის საჭიროა 3 კვერცხი, 150 გრამი გამხდარი კარაქი, 1 სუფრის კოვზი შაქარი, 1 ჩაის კოვზი მარილი, აქ მაქვს 300 გრამი თბილი წყალი, ასევე დაგჭირდება გამაფხვიერებელი და 1 შეკვრა საფუარი. საფუარი ჩემი არის 7 გრამიანი, სხვათა შორის შეგიძლიათ არ გამოიყენოთ გამაფხვიერებელი, მე ყოველ შემთხვევაში ვიყენებ და ასევე დაგჭირდება თითქმის 1 კილო ფქვილი. ფქვილს იღებს 800-900 გრამს, მე მაქვს 1 კილო ყოველ შემთხვევისთვის. ცომი არ უნდა იყოს მკვრივი, უნდა იყოს ელასტიური და ოდნავ იკრავდეს ხელზე. დავაყენოთ საფუარი, ამისათვის საფუარი გადავიტანოთ ცალკე ჯამში, სასურველია რომ იყოს პატარა ჯამი. დავუმატოთ 1 სუფრის კოვზი შაქარი, 100 გრამი წყალი საერთო წყლიდან და დავდოთ სადღაც 5-7 წუთი, რომ საფუარი გააქტიურდეს. 7 წუთის შემდეგ საფუარი ასე ამოფუღდა და ჩემი წყალიც შევათბე, რადგან უკვე გაციებული იყო. წყალი აუცილებელია რომ იყოს თბილი. დავუმატოთ დანარჩენი ინგრედიენტები და მოვზილოთ ცომი. Come out of the shadows, it's time to begin. We dance with the devil, let's do it again. My bones start to rattle whenever you grin. Ooh, when the room is dark, you're the only light I see. My friends think I'm mad, think I'm crazy. I don't know if you're real or a fantasy. ჩემი ცომი მზად არის, აი ასეთი უნდა გამოვიდეს, ელასტიური, როგორც ხედავთ ხელზე არ იკრავს, მაგრამ არის ძალიან რბილი, ნაზი და ელასტიური. როგორც ხედავთ ფქვილი დამჭირდა 750 გრამი და საკმარისია. თქვენ შეიძლება ცოტა მეტი დაგჭირდეთ ფქვილი ან ნაკლები, რადგან ყველა ფქვილი განსხვავდება და ყველა ფქვილი ერთი არ არის. ამიტომ დააკვირდით თქვენს ფქვილს და თქვენი ცომის კონსისტენციას. როგორც ხედავთ, საერთოდ არ იკრავს ხელზე, მაგრამ ამავდროულად არის ძალიან რბილი და ნაზი. ცომს დავდებთ თბილ ადგილას ამოსასვლელად 1 საათით. 1 საათის შემდეგ მივცემ ფორმას ჩემს ფუნთუშებს და კიდევ დავაყოვნებ სადღაც 30-40 წუთით და შემდეგ გამოვაცხობ. ამჯერად მე ჩავდებ თბილ ღუმელში, ღუმელს ვაცხელებ 200 გრადუსზე სადღაც 3-4 წუთი და შემდეგ ვდებ ჩემს ცომს. ჩვენი ცომი 1 საათის შემდეგ ახლა გადმოვიტანოთ ჯამიდან, დავჭრათ, მივცეთ ფორმა, გადავიტანოთ გამოსაცხობ
ფორმაზე და დავასვენოთ კიდევ 9 საათით. On my pillow, we're like Bonnie and Clyde. The world will tell you that we're crazy, but it's only a lie. You see, there's only one thing that'll keep us apart. It's the demons in my head and the ghosts in my heart. I need to know, will you follow me down into the unknown? Come out of the shadows, it's time to begin. We've danced with the devil, let's do it again. My bones start to rattle whenever you grin. When the room is dark, you're the only light I see. My friends think I'm mad, think I'm crazy. I don't know if you're real or a fantasy. გამოცხობის წინ ფუნთუშებს ზემოდან წავუსვათ რძე ან წყალი და სურვილისამებრ მოვაყაროთ სეზამის მარცვლები. მე გამომივიდა ასეთი უზარმაზარი 10 ფუნთუშა, თუ ნაკლებ ცომს ავიღებთ, უფრო მეტი ფუნთუშები გამოვა. ახლა მოვამზადოთ ბურგერის კატლეტები. აქ მაქვს 1 კილო შერეული ფარში საქონლის და ღორის და ვუმატებთ მხოლოდ მარილს და ხახვს. ხახვი საჭიროა ბევრი, რაც უფრო მეტი ხახვი იქნება, მით უკეთესი, რადგან ხახვი აძლევს იმ წვნიან გემოს და მოკლედ ხახვი არის ბევრი საჭირო. აქ მაქვს დაჭრილი რამოდენიმე ხახვი, აქედან აი ამ ერთ დიდს შემოვინახავ თვითონ ბურგერებისთვის და პატარას ბურგერის соусისთვის. დანარჩენ აი ამას 4-ს შეგიძლიათ 3 დიდი ხახვი აიღოთ ან 4 საშუალო, როგორც მე. გავაბლენდერებ, შესაძლებელია ასევე ჩაჭრაც, უბრალოდ მე მომწონს, როცა დაბლენდერებულია და ხახვი შიგ არ იგრძნობა. ვუმატებ შემდეგ მარილს, კარგად ამოვურებ და შევწვავ. როგორც უკვე გითხარით, ხახვი აძლევს წვენს და ხახვის ხარჯზე გამოდის ძალიან წვნიანი კატლეტები, ამიტომ შევწვავ პერგამენტის ქაღალდზე, შიგ ტაფაში ჩავაფრენ ქაღალდს, რადგან შემდეგ ძალიან ბევრი შხეფები აქვს და უფრო ძნელად იწვება. Come out of the shadows, it's time to begin. We've danced with the devil, let's do it again. My bones start to rattle whenever you grin. ჩემი ფუნთუშები გამოცხვა, აი როგორც ყოველთვის გამოვიდა სასწაული. ხედავთ კადრშიც და ამას მე მგონი რომ დიდი ქებაბ-დიდება არ სჭირდება, რადგან ეტყობა როგორი კარგი გამოვიდა. მოკლედ ჩვენი ფუნთუშები მზად არის, კატლეტიც მზად არის, აქ მაქვს ინგრედიენტები რაც უნდა დავუმატოთ და ასევე სალათის ფურცლები. ახლა მოვამზადოთ соуსი ბურგერისთვის. ამისათვის დაგჭირდება მაიონეზი, კეჩუპი, დოგვი. აქ მაქვს 9 ხახვი წვრილად დაჭრილი და 1 მოზრდილი კიდრის მჟავეული. ესაც წვრილად უნდა დავჭრათ, დავუმატოთ და ვიღებთ 3 სუფრისკოვს მაიონეზს, 3 სუფრისკოვს ტომატს
და ერთს უფრისკობს მდოგვს. მოკლედ, მდოგვი უნდა იყოს ორჯერ ნაკლები, ვიდრე მაიონეზი და კეჩუპი. ყველაფერს ერთად ამოვურევთ და შეგვიძლია უკვე ავაწყოთ ბურგერები. World, my soul, my